ახალი წლებისა და ბევრი ნიგვზიანის შემდეგ შაბათ-კვირას მსუბუქი, მაგრამ ძალიან გემრიელი საოჯახო სადილი არ გვაწყენდა. დღეს მოვამზადებთ წიწილას ბროწეულის წვენში, რაც თქვენს ოჯახის წევრებს ძალიან მოეწონებათ. ავიღოთ წიწილა, კარგად გავასუფთავოთ. მოვაყაროთ მარილი და ხელით ყველგან გადავანაწილოთ. წინასწარ გახურებულ კეცზე დავასხათ ზეთი, გადავიტანოთ წიწილა კეცზე და მოვათავსოთ ღუმელში. ვიდრე წიწილა შეიბრაწება, მოვამზადოთ სოუსი. გავარჩიოთ ბროწეული. დავჭრათ ქინძი რაც შეიძლება წვრილად, დავჭლიტოთ ნიორი და ქინძთან ერთად კიდევ ერთხელ კარგად დავგებოთ. გადავიტანოთ თასში და გავწუროთ ბროწეული. დავამატოთ მარილი და დაღერღილი წიწაკა. წიწილა დავჭრათ, მოვათავსოთ კეცზე და მოვასხათ სოუსი. ჩვენ კეცს ვიყენებთ, თორე ტაფა ოჯახში ყველას მოგვეპოვება. და აი, ჩვენი წიწილა ბროწეულის წვენშიც მზად არის. არ დაგავიწყდეთ კომენტარებში თქვენი მომზადებული კერძის გაზიარებაც.